ზოგადად ყველა ქალაქს აქვს თავისებური მართვის სტილი, მიდგომა, ზოგადად ძოლებს ერთმანეთის მიმართ და ასევე არის ქალაქის ესტაპონი. საით ძირითადად ახლა მე რომ მოძრაობ ქალაქში, რაც ვაწყდები ძირითადად, არის ის რომ ძოლებს შორის ნაკლებად არის ასე რომ ვთქვათ შემჩნევადობა საგზაო ნიშნების მიმართ ძოლებს ნაკლებად აქვს. საით გომა გაჩერებს ასე მაგათ ავტომობილის შუაგზაზე დგას აქ დარღვევა არის. Tu martvis moțmobis mirebaze picrop, unda i codero misia rebis tesebi itsuleba. Odstahuti aprilidan, subuki automobilism plobelebma practicis meore etapi, realur pirobebši, kalakis kuchepši unda čabaron. Uravle soba, tholebis, arihenes mohovis, mačvenebis, magalitat, kačerebis, dros, mutrobis, tacrebis, dros, arhoven, tesebis, takedan gamutinare. Aiam usagzavo, usaptuheba, moitkova situația rom, practica gamutariho, ore etapi, arinda, gamutsteze, miegot, musavle, gamutstelebis, tholebis, candidatebi, miegot, zogadat, realur mutrobis, pirobebši, vinaidan, realur mutrobaši. Chance tu ramdinat profesionali aris, asta da vis zgolobis candidati, dar ramdinat usaptkhot sheuzlie mas gadaadgileba isa transport sashvalebit kuchashi. Akamde martvis moțmobis ageba teoriuli gamotsdis chabarebit da dakhrul sivrtseshi gavlili praktikit iqo shesadzlebeli. Akhali tsesi romelits gaizulebs praktika realur pirobebshi gamosado, kuchebshi usaptkho gadaadgilebis tsinapiroba unda gaxdes. Mitumetes rom zestafoni avtomankanebit sakmaot gadatvrtulia. Zestaponi gamovirchova sichkarit, asa ro ვთქვათ, მძღოლები სიჩქარით გამოირჩევიან, ასაც რა თქმა უნდა არ მივესალმები პირადად. ჩაგიტრებით. Მე ვფიქრობ, რომ ქუჩაში გასვლა და ასე გამოცდის ჩაბარება ბევრად უფრო უსაფრთხოს გახდის ჩვენ ქალაქს. Მაგ სწორჭირდება რა ჩვენს, მაგრამ რა თქმა უნდა უსაფრთხოს გახდის, უსაფრთხოს რა თქმა უნდა, კი, დადებითად მივესალმები საგზაო უსაფრთხოებიდან გამომდინარე. ვინაიდან გამოსასწრებს არ მიიღებენ ესეთ პიროვნებას, ესეც აღარ მისცემენ მათ ეს მოწმას, რომელიც არ დაეცავს ესე ელემენტარულ წესს, რასაც ქვია საგზაო უსაფრთხოება. Შეცვლილ პირობებს ეთანხმებიან მართვის მოწმობის აღების მსურველნიც, თუმცა ახალი მოდელი ყველა მათგანს არ ეხება. Საგამოცდო მოედანზე მიწევს მხოლოდ ჩაბარება და ახალ წესს რაც შეეხება, თავი მისასალმებელია ჩემთვის, რადგან უსაფრთხოების ზომები უფრო მაქსიმალურად იქნება დაცული რეალურ მოძრაობაში. სამი კვირის წინ დავიწყე თეორიის შესწავლა, გადავწყვე იმისათვის, რომ მანქანა მაქვს და მინდა ტარება ვისწავლო და რაც შეიძლება ახალი წესის შესახებ, შემდეგ ეს ცირთულეს არ წარმოადგენს ახალი წესით პრაქტიკული გამოცდის ჩავარება, რადგან თეორიაში ნასწავლი მასალის გამოყენებაზე იქნება ყურადღება გამახვილებული და აქედან გამომდინარე ერთგვარად დამწყები მოძრაობისათვის ერთგვარი გამოცდილება იქნება იმისათვის, რომ შეეჩვენ ქალაქში მანქანის ტარებას. Აქ კი ვისწავლე იოლად და ალბათ ქუჩაშიც ასე იქნება. უკეთესია მე მგონი ქუჩაში ასე რომ უფრო კარგად ვისწავლით და გავმართავთ მე საჭეს. ქუჩაში გასვლა თუ მოგიწევთ? მე არ მიწევს ქუჩაში გასვლა. ვისურვებით გასვლას? რა ვიცი, ახლა რომ მომიწიოს ალბათ ვისურვებდი. გამოცდის პირობებთან ერთად ყველა საინტერესებს საერთო ჯამში რა ჯდება მართვის მოწმობის ახება. როგორც მომსახურეობის სააგენტოში განგვიმარტეს, თეორიის ჯავშანი 57 ლარია. პრაქტიკის პირველ ნაწილში მექანიკასა და ავტომატიკაში განსხვავება არ მოხდება და გეგმიური უფასო გახდება, ხოლო არაგეგმიური 30 ლარი იქნება. რაც შეეხება პრაქტიკის მეორე ნაწილს, გეგმიურის ღირებულება 90 ლარია, ხოლო კვირაში ერთხელ არაგეგმიური 160 ლარი იქნება. პრაქტიკული გამოცდის მეორე ეტაპის გავლა შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს 9 სტრუქტურულ ერთეულშია შესაძლებელი. ესენია: რუსთავი, გორი, თელავი, ფოთი, ახალციხე, ქუთაისი, საჩხერე, ოზურგეთი და ბათუმი. შესაბამისად, ზესტაფონში მცხოვრებმა მოქალაქემ მისთვის სასურველ ქალაქს უნდა მიაკითხოს.